შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისთვის სოციალური ადაპტაციის პროგრამა დაიწყო. ამ ეტაპზე სერვისით 10 ბენეფიციარი სარგებლობს. შუშუმ ბავშვები 20 დღიან სარეაბილიტაციო კურს ცენტრ სანიტაში გადიან. ადაპტაციის კურსი საჭიროებებზე მორგებულ სწავლებას, ფსიქოლოგიურ დახმარებას, სოციალური უნარჩვევების სწავლებას, მოზარდებისა და მათი მშობლის სადღეღამისო მომსახურებას გულისხმობს. პროგრამის მიმდინარეობას დღეს აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს და სოციალური დაცვის დეპარტამენტის წარმომადგენელი გაეცნენ. პროგრამაში აჭარის 6-ვე მუნიციპალიტეტია ჩართული და რეგიონში მესამე წელია ხორციელდება. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა სოციალური ადაპტაციის პროგრამა გულისხმობს მუნიციპალიტეტებში მცხოვრები შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე ბავშვებისათვის 15 დღიანი სარეაბილიტაციო კურსების დაფინანსებას. ეს მომსახურება გულისხმობს ყოველი ბავშვის ინდივიდუალურ საჭიროებაზე, საჭიროებების კვლევას, ამ საჭიროებებზე მორგებულ სამედიცინო მომსახურებას, სპეციალიზირებულ სწავლებას, გარდა ამისა გასართობი ღონისძიების და საგანმანათლებლო ღონისძიების უზრუნველყოფას. რეაბილიტაცია დავიწყეთ 2 თვის უკან და უკვე შედეგი გვაქვს. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩემი შვილისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს პროექტი.